32 საათზე GDS-ის ეთერიდან მაკა ქეთი და ალექსი მოგესალმებით. მოგესალმებით. დღეს როგორც ყოველთვის ისე მრავალფეროვანი დღე გვექნება, ვისაუბრებთ როგორც მხატვრობაზე, ისე კინოზე, ასევე სხვა ხელოვნებაზეც, რაც თავარია თავიდან დაიწყებთ საუბარს ფიგურული სრიალით, რომელსაც საქართველოში 60-იან წლებში ჩაეყარა საფუძველი და მოდით მანამდე განწყობისთვის ნახოთ ვიდეო ჩანახატი, რომელიც ჩვენმა ჟურნალისტებმა მოამზადეს და შემდეგ უკვე მართან ერთად ვისაუბროთ ამ თემაზე. Rocking around the Christmas tree at the Christmas party hop. Mistletoe hung where you can see, every couple tries to stop. Rocking around the Christmas tree, let the Christmas spirit ring. ჩვენ წავდა. და ჩვენი სტუმარია ყინული საციგურაო სკოლის დირექტორი ბატონი ირაკლი ჯაფარიძე, მოგესალმებით. მოგესალმებით. დიდი მადლობა ამ მოწვევისთვის, ასევე მოგესალმებით. მე მგონი სახელმწიფო ეთერს ძალიან უხდება, რომ დღეს ვიწყებთ საციგურაო სკოლაზე ლაპარაკს და ზოგადად ამ სახეობაზე. რაღაც სახელმწიფო განწყობას უხდება. მოდით დავიწყოთ იმით, რომ ქეთი მაღნიშნა, რომ 60-იან წლებში ჩაეყარა საფუძველი. აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით და ძალიან საციამოვნო რომ თქვენ ტელევიზია GDS-ი და ყურადღებით მომავალი თაობის ან შენიერი სახეობის განვითარებას იყო რამდენიმე ვირის ეთერი და სახალხო განწყობა ჩვენს პატარებს თქვენ ნახეთ კადრებში 3 წლის 4 წლის პატარა ბიჭები გოგონები შერწმული აქვს ჯანმრთელობა, კულტურა, სპორტი, ჰარმონიული განვითარება მომავალი თაობის, მე მგონი ეს. ბატონო ირაკლი, რომ მოგვიყვეთ ისტორიის შესახებ, ამ სპორტის ისტორია საქართველოში. არც ვიცი სპორტია თუ ქორეოგრაფია. ორივესთან ძალიან ახლოს დგას. იცით რა? ჩვენი საციგურაო. კარგი კითხვა, იმიტომ რომ ეს ალბათ კულტურა და სპორტი ერთმანეთთან შერწმული. პოპულარულია თქვენ კარგად მოგეხსენებათ, აი 60 წლიდან და ის გამახსენდა მე რომ ჩვენ პირველად ძალიან კარგია, საერთოდ პირველების, აი მე ნახე ტელევიზია, პირველ ახის პირველი კომენტატორები და როგორ კარგად ახსოვდა. ჩვენ ზიან ტბაზე, გაყინულ ტბაზე ბაკურიაში დაიწყეთ სრიალი. არ იყო საერთოდ საქართველოში და დაიწყო განვითარება ფიგურული სრიალის და რომანტიკული და რომანტიკულია დიახ და ნაძვის ხეთს ტბაზე, გაყინულ ტბაზე ბაკურიანში და გვაქვს ეს სურათები რომ ნაძვის ხის გარშე დღევანდელი თქვენი გადაცემა ასეთი ისტორია და ძალიან მალე გაერბინათ რომ ეხა თქვენ რო ბძანეთ 60 წელი. აი თვითონ სკოლის ისტორია როდის დაიწყო? სკოლა გაიხსნა 63 წელს. აი საციგურაო ცენტრი ერთადერთი თქვენ ნახეთ კადრებში. თვითონ ცენტრი ეს სკოლა ძალიან კარგად არის მოწყობილი, მაგრამ სამწუხაროდ არ არის სტანდარტული. 60-30-ია საერთაშორისო შეჯიბრებების დადასტურება. სტანდარტებს არ აქვს. სტანდარტებს არა. მაგრამ მე რო წავყვე ახლა ამ წლებს რამდენი წარმატებული აღიზარდა. 12-13 წლამდე აქ კარგად იზრდებიან ახალგაზრდები, ჩვენ ძალიან კარგი მწვრთნელები ყავს, პროფესიონალი მწვრთნელები. ელენე გედევანიშვილი თქვენი სკოლის ჩვენთან დიახ, ჩვენთან აიდგა ფეხი თამარან ჯაფარიძე იყო მისი პირველი მწვრთნელი, ნიჭიერი გოგონა იყო და შემდეგ დავინახეთ ნიჭიერება და მე პირადად მოსკოვში ვთხოვე ჩემ კოლეგებს და ელენე გაიზარდა ფაქტიურად უნდა ითქვას რომ ელენე ცნობილი ვადარეზოვა ის დააყენა როგორც მოციგურა. თუმცა ელენემდე ალბათ იყვნენ სხვა მოციგურა. როგორ არა, ბევრი, ბევრი ძალიან მე აწლეულების მიხედვით ჩვენ მე თავს ვიკავე ფიცით ეგوارები, დიდი კარგი შედეგები ჰქონდა საბჭოთა კავშირის თასის სამჯერ საქართველოს სოფლიო ჩემპიონატზე 93-ში გოგონა მეოთხე იყო, ახალგაზრდებში საერთაშორისო ტურნირები ძალიან რა ამასინათ მე თვითონ გადავავლე ისტორიას თვალი და კიდევაც გამიკვირდა რომ ჩვენ საკმაოდ მაგრამ ანუ თქვენ ახსენეთ რომ 12-13 წლამდე არის შესაძლებელი ამ ბავშვების აღზრდა. შემდეგ რა სადმიდიან ეს ბავშვები? მშობლები, პატარები, ვინც მოდიან ეს შეიძლება ითქვას ბრჭყალებში წამლებიან ამ სპორტით. იმდენ სასიამოვნოა. ხა თქვენ წარმოედგინეთ 3 წლის, 4 წლის ბავშვებით რამდენად სასიამოვნოა სრიალი. ისინი ერთობიან
და ნუ როგორც ყველა სპორტში შემდეგ ტალანტები ბევრია, ძალიან კარგი ახალგაზრდობა მოდის, ხო და აი 13 წლიდან უკვე საერთაშორისო არენაზე, ესე ვთქვათ, იუნიორთა შორის გადიან შეჯიბრებებზე. ამ პერიოდისთვის უნდა იყოს თქვა ორმაგი ნახტომები, ტრიალები, ძალიან რთული სახეობა ტექნიკურად. საერთაშორის სპორტის ხრივ ერთ-ერთი რთულია. კი. ამიტომ შეხამებული კულტურასთან და მსაჯობაც ახლა ძალიან რთული გახდა. მაგრამ აი ეს რაც მითხარით, მე ბედნიერი ვარ, რომ აი ამდენი ახალგაზრდა, ამდენი პატარა და საერთაშორის ერთი მხრივ ცუდიც არის, მაგრამ ამავე დროს თუ კარგია ჩვენი სპორტი, რომ ბევრი საქართველოსში, თბილისში, კერძოდ თქვენიცით ბათუმში, საციგურაო, ქუთაისში, ზუგდიდში გაფართოვდა გეოგრაფია. ეს ჯანმრთელობის ერთ-ერთი კერა, ექიმები, თერაპევტები ურჩევენ, რომ თუმცა ქართველი საქართველოსთან წარმომადგენლები ხშირად იყვნენ ხოლმე საბჭოთა კავშირის პერიოდში, დიდ წარმატებებს აღწევდნენ. მე თვითონ ეს სპორტის სახეობა უფრო ნაკლებად პოპულარული იყო. რა იყო ამის მიზეზი? იცით არა, 90 წლამდე საკმაოდ წარმატებული მე მოგახსენეთ, რომ საქართველოსში მაგალითად საბჭოთა კავშირის თასი სამჯერ, ესე იგი ჩემპიონატის შემდეგ მეორეა რანგით. პირველი სამმაგი ბრუნი საქართველოსი რეკორდსმენი დღემდე, საქართველოს პირველი ნახტომი ეს რუსებმა თვითონ დაწერეს ენციკლოპედიაში. ახალგაზრდებს შორის საქართველოს რთული 90-იან წლებში თქვენ გახსოვთ რა, მაგრამ აი ჩვენმა მწვრთნელებმა, ჩვენმა კოლეგებმა შეინარჩუნეს ბირთვი და უკვე დაწყებული 93 წლიდან საქართველოს არცეთ ჩემპიონატი ევროპის და მსოფლიო არ გამოუტოვებია. მე შეგნებულად არ ვასახელებ გვარებს, იმიტომ რომ სუბორდინაცია თუ რა ქვია, ამას არ ვიცი, მაგრამ და 90-იან წლებში აი ბოლოს უკვე დაიწყო 15-ში, 16-ში, 2000-იანი წლები უკვე თქვენ ახსენეთ გედევანიშვილი, სახსენებელი ეს ერთ-ერთი ნუ ცნობადია, კარ ძალიან ძლიერი სპორტსმენი. Ну, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული. რა თქმა უნდა, წარმატებული. მაგხრივ რომ მან ბევრს ავიწყდება, რომ იგი იუნიორთა გრან-პრიზე იყო პირველი ერთხელ 2004-ში, შემდეგ ოლიმპიადაზე 2006-ში. მაგრამ სპორტში არის ჩავარდნებიც, არის პერიოდები და აქ დიდი მნიშვნელობა აქვს მწვრთნელად. Ну, რა თქმა უნდა, პედაგოგიზმი ებავშვებს, ეხლა ვიყრება ფუნდამენტი. ბატონო ირაკლი, თუმცა მე ვერ გავიგე, ანუ რა ბედი ეწევოთ 13 წლის მერე, თუ უნდათ რომ გააგრძელოთ. ვიცით რა ბედი ეწევა, ხო, მაშინ მე გეტყვით. ძალიან კარგია, რომ ამისთანა თემას უთმობთ ამდენ დროს, რომ როავიღოთ 60-იანი, 70-იანი, 80-იანი, აი 3, 4, 5 სპორტსმენი ემზადებოდა ყოველთვის ქვეყნის აღან დარიყოს სტანდარტული მოედანი და საერთაშორისო შეჯიბრებებზე გაშლაჭირდება პროგრამას და რაც მთავარია გეტყვით კიდე. იცით, ყველა სპორტში არის სპარინგ პარტნიორი უნდა ყავდეთ, იცით, უნდა ვარჯიშობდეთ ძლიერებთან ერთად. რომ უყურო შენ მოწინა ვარჯიში იგივე შეჯიბრებაა. და ამან განაპირობა აი ამ წამყვანი სპორტსმენების, ვინც ამ წლებში საბჭოთა კავშირი იყო, თქვენ გახსოვთ, იქ ვარჯიშობდნენ. მე პირადად მწვრთნელი ვარ. და მე ჩემი ნუ არ ვიცი ხო მე ჩემ თავზე ვერ ვილაპარაკებ, მაგრამ მე დიდი სკოლა გავიარე წვრთნელობის, აი ესეთ ცნობილ წვრთნელებთან, ტარასოვა, ჩაიკოვსკაია, მასკვინ, ჟუკ, მათთან ერთად მუშაობდი, შეიძლება ვერ ისწავლო, მაგრამ პრაქტიკა ეს არის. და ამიტომ თქვენი კითხვა აბსოლუტურად სწორია, იმიტომ რომ უნდა საქართველოსი ალბათ თბილისში პირველ რიგში უნდა იყოს დიდი საციგურაო მოედანი. ანუ რეალურად უწევთ წასვლა. რეალურად უწევთ, მაგრამ შეიძლება იყოს დიდი მოედანი, მაგრამ ხანდახან ერთად ვარჯიში, აი ეს რაც მე მოგახსენეთ, მწვრთნელებისთვისაც და სპორტსმენებისთვის და ძალიან კარგია, რომ შენ უყურო ძლიერ აი სადაც ვარჯიშები მიდის, რომ არ იყოს მარტო წახვიდე შეჯიბრებაზე, შეიძლება ჩახვიდე და ისეთ რამე დაგხვდეს, როგორ გაქცეულა წინ. ანუ კლიანად ამ სპორტის სახეობას ჭირდება უფრო მეტი განვითარება და განვითარება ჭირდება და მაგხრივ გეოგრაფიის მხრივ. აი ხო მაგალითად ქუთაისში ძალიან კარგი თაობა მოდის, ძალიან კარგად ააწყვეს ეს მენეჯმენტი, ქვია დღევანდელი პედაგოგები. ბათუმში თქვენიცით, რომ სამწუხაროდ ამჯერად ყინულის მოედანი გაჩერებულია, მაგრამ მალე აღდგება, როგორც მე გავიგე. მე ხო ჩამოვედი კიევიდან. იგი იყო დიდი საერთაშორისო ტურნირი, ჩვენმა ქართველმა მეწყვილებმა საერთაშორის მოიპოვეს მსოფლიო ჩემპიონატზე მონაწილეობის უფლება ქართულ მაწყვილებმა სპორტულ ცეკვებში. თქვენ ელენე იცით, რომ ევროპის ჩემპიონატზე გამოვა 2013 წლის იანვარში, იგივე წყვილიც გამოვა, პატარები იზრდებიან. საერთაშორის ამ გამვლის სეზონში ჩვენმა გაზდილმა, ჩვენ საციგურაო ცენტრში მოწაფემ მეცხრე ადგილი დაიკავა ზანტრის ოლიმპიადა ახალგაზრდებს შორის. ეს შედეგი თქვენიცით როგორ კარგია და გრან-პრიზე მოიპოვა.
ელენეს გარდა მე არცეთ სპორტსმენის გვარს, იმიტომ კი არა, არ მინდა რომ ვიღაცა გამოვჭეს. უბრალოდ მე მინდა ყველას წინასწარ თქვენის ნებართვით ყველას დამდეგი ახალი წელი მიულოცო და წარმატებები. ჩვენ ცუბადნო ირაკლი, ხა რომ გადმოვინო დაუბრუნდეთ იმას, რომ სპორტი კარგი არის ჯანმრთელობისთვის და საერთოდ ბავშვისთვის. გამიტარებისთვის, არმომალია, დიახ, ჰარმონიული გამიტარებისთვის, დიახ. მე კიდევრისთვის არის კარგი, რომ ბავში იცით რა არის, საერთოდ მე ვთქვა, აი 55 წელია სპორტში ვარ და სპორტი ბავშვების პატარობიდანვე ბრძოლის უნარიანობა. სირთულეების გადალახვა. არა, უნარების გარდა პირდაპირ მოქმედებს იგივე ბრონხებზე, სასუნთქი გზების გაწმენდაზე, იგივე ხერხემალზე და ასე შემდეგ. მე არ დაგემალავდა ჩვენ ბიჭს, ჩემი მეუღლეც მოციგურავია, ცნობილი მარინა ცერცვაძე, მის სახელობის არის ცენტრი და ჩვენ პატარას ოთარის აწუხებდა ალერგია. ჩვენ არ ქონდა დრო, ჩვენ მუშაობდით ბულგარეთის ნაკრების უფროსთნელად, მე ავსტრიაში 4 წელი, ხორვატიაში მოგვიწია ისლები. და ოთარი თორცდები არის ერთ-ერთი წარმატებული მოცეკვავე, ერთ-ერთი. დიახ, წვილებში დიახ და ავსტრიაში რომ ვიყავით, ვერაფრით ვერ შემოდით ამ ალერგიას. აი ხორვატიაში ქონდა და მე ავსტრიაში რომ მივიყვანეთ, გართულება მოუვიდა და ექიმები გვეუბნებიან რატომ ფიგურული ციგურაობაზე. აგვიკვირდა ისე. და მოციგურავეთა ოჯახმა ალერგიის გამო შეიყვანეთ. ჩვენ არ ქონდა, ჩვენ დრო არ ქონდა რომ ჩვენი როგორ ხდება საკუთარი შვილის საბავშვო ბაღი ციგურები და დავიწყეთ. აი ესე ჯანმრთელობის მხრივ. კი, ეს რჩება მეც მივიღებ ელიაზის ძალიან. არა, ნუ მე ხვა მე გიყვებით ჩემს. არა, არა, მაინც საუბარის მე აი ესე დავიწყეთ ჯანმრთელობი, დავიწყეთ და შემდეგ ოლიმპიადის მონაწილეობა ვანკუვერში და სოფლიო და ევროპის ჩემპიონატებში. ნუ შედეგები ისეთი რომელიც შეესადაგება მის მომზადებას და საკმაოდ კარგი შედეგები აქვს მოციგურავებს. და სამზადება. ამჟამად ამერიკაშია. ელენიც ვახტანგ მურვანიძე იყო ცნობილი მოციგურავე თქვენც ამერიკაში. და ბატონო ირაკლი, ანუ ბავშვები როდესაც მოყავთ თქვენთან, ანუ აქვს ვინმე საერთოდ თქვა მშობელს ის განზრახვა, რომ აი ჩემი შვილი ამ სპორტს უნდა გაყვეს, სპორტსმენი უნდა გამოვიდეს, ის რეალურად სერიოზულად და აი რას ურჩევთ თქვა თუ გაქვთ თქვენ კონტაქტები, რომ ბავშვი არის ნიჭიერი, აქვს ყველანაირი თქვა შესაძლებლობა. ყოთ თუ გაქვთ კონტაქტები, რომ ამერიკაში იგივე რომ გააგზავნოს ვაჭრებს. მშობლებთან მშობლებს ყველას აბსოლუტურად ნუ ირჩევენ, ეხლა ჩემი შვილი შვილისთვის მეც ეხლა მე არ მაკუპლებამ მშობლებმა უნდა ერჩიონ და თქვა ის ცრიალებს 4 წლის არის და არ ვიცი ჯერ კიდე. ალბათ პირველ რიგში იწებენ აი თქვა ჯანმრთელობისთვის და სპორტი აირჩიეს ფიგურული ციგურაობა. შემდეგ უკვე 3-4 წლის მერე ჩნდება და ეს სიტყვა ამბიცია ძალიან კარგი სიტყვაა, მაგრამ ამბიცია უნდა შენი შესაძლებლობებს არ აღემატებოდეს. ზოგს ცურვაში აქვს ნიჭი, ზოგს ფიგურულ ციგურაობაში, იმიტომ გითხარით მე თქვენ, რომ სადღაც 10-11 წლიდან ჩვენ უკვე შეგვიძლია მშობლებს. მე გეტყვით. მე ჩემი სიამაყეა და სიყვარული და მისი მომავალი ყველაფერაც მე შედგა ნინო ანანიაშვილი. ჩემი მოწაფე იყო ნინო. და საქართველოს ჩემპიონი იყო, მშვენიერი მოციგურე, საქართველოს ჩემპიონი ყველაფერი. მაგრამ ნინო იმდენად არ ვიცოდი. იმდენად კარგი მოციგურავე, მაგრამ იმდენად და ლაპარაკი ჰქონდა ჩვენ საუბარი ქორეოგრაფი ცნობილი ალადვალი იური ზარეცკი და კარგი ალბათ ბალერინა და ამ საუბარში აი თქვა ნინო მაირჩია კი არ მიატოვა, მაგრამ თქვა იგივე პროფესიონალებმა ურჩიეს. ანუ სწორად დავიწყეთ ჩვენ საუბარი ქორეოგრაფია. ეს ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ საციგურაოში ბევრი ცნობილი შემდეგ სხვაგან აი სხვა სპორტში წასულან სხვა და დიდი ეს წლები 3 4 5 6 ეს არის არ არის დაკარგული წლები. იმიტომ რომ აქამდეათ კოორდინაცია, მისი განვითარება ჰარმონიული, სრიალი, მთელი ორგანიზმი მოძრაობს. ამიტომ და სწორედ ეს არის, მე მგონი პირველ რიგში მშობელს უფრო მიყავს მართლა ჯანმრთელობის გასამვითარებლად და გასაუმჯობესებლად და არა იმიტომ რომ აი პირდაპირ ამ სპორტს გაყვეს როგორც სიტყვაზე მიყავთ ფეხბურთზე და როგორც მიყავთ კალათბურთზე. აბსოლუტურად გეთანხმები. შემდეგ გამომჟღავდება ხოლმე. და შემდეგ შეიძლება აქედან ნუ არიან ჩვენ ყავდა თქვა მოციგურავე რომელიც გაიზარდა კარგი შვენიერი დადგა და წყალბურთში გელატ უკვაძე გახდა ევროპის ჩემპიონი წყალბურთში და კიდე ბევრი მძლეოსნობაში და სხვა მხატრულ ტანვარჯიშში ჩვენგან ვიცავით. ისე მაინტერესებს ვეთქვათ ახლა მე რომ მომინდა შემიძლია რომ დავიწყოთ რაღაც ელემენტარული ვისწავლო? ელემენტარული როგორ არ შეგიძლიათ? სხვადასხვაშორის პოპულარული ოლიმპიადაზე ვეღარ გახავებ. მე ხშირად ვიცავ ამერიკაში, ევროპაში თქვენ ახლაც ხშირად და ძალიან აი ჯანმრთელობის მხრივ და წლოვანი ხალხი, წლოვანი ერთობიან, ეს გასართობია, ბევრი ცენტრებია, დისკოთეკებია, სხვათა შორის ახალგაზრდობისთვის
ჩვენ მაგალითად ჩვენ საციგურო ჩენში რაც შეგვიძლია დისკოთეკა მუსიკა სრიალებთ ავიწყდებათ პრობლემები ნუ ეხლა როგორ არის ცით რომ თხილამურებზეც ასემნო ზემოდან ქვემოთ მოდიხარ და ყველაფერი გავიწყდება აკაც იგივე ნუ მიდიხარ წინ და სრიალებთ როცა იქ კარგად ისწავლით უკვე მიიღებთ ამ შვენიერ ადრენალინის გამოყოფას ამ სიამოვნებიდან ეხლა მე პოპულარიზაციას უკეთებ მაგრამ ეს დამიჯერეთ ესეა, დამიჯერეთ ამდვილად, იმიტომ რომ აი ჩვენთან პედაგოგები ყველა აბსოლუტურად პედაგოგი, თავარია იყოს პედაგოგი, დამწყები პედაგოგი, რომ ბავშვი აყვაროს. და რა ასაკში ურჩევდით? ალბათ 3-4 წელი. და პირველ რიგში ჩვენ ყურადღებას ჩემი ხო მე ვითხარით და ყველა პედაგოგიზმი გამზდა, ფუნდამენტი ჩაყრა, აქ სხვათაშორის მარტო სპორტი არა, ადამიანის პიროვნების, იმიტომ რომ არ უნდა ეგნო ბავშვებმა უყურადღებობა. არ უნდა ეგზნო თქვა ზოგი ტირის მაგალითად. ისე ბატონო ირაკლია თქვა დისპორტსმენები რომლებმაც აქა იდგეს ფეხი და მერე წავიდნენ კანადაში ან ამერიკაში თუ რუსეთში რა მნიშვნელობა აქვს. არიან ისეთები რომლებიც დაბრუნდნენ და აქ თქვა პედაგოგიურ საქმიანობას ეწევიან უკვე თუ არა? ცით როგორი კითხვა ძან ეს მე გეტყვით. დრო ალბათ რთული არის როდესაც ამ სფეროში კარიერას საზღვარგარეთ გაიკეთებ მერე საქართველოს შეიძლება არა. ჩვენგან ამჟამად ამერიკაში მწვრთნელები 10-12 მწვრთნელია ვინც ცნობილი სპორტსმენები იყვნენ. საქართველოში ეს არის ისინი იქ არიან თუ არა? იქ არიან მურვანიძე, გია შანკულაშვილი, ინგა გილაური, ანდრეი ტოროსიანი, ვახსენე, ბევრი არიან იცით, იმიტომ რომ ახლა იცით იქ მწვრთნელების გახსნა და მოდი დავარქვათ სიმართლე ვთქვათ, ანაზღაურებაც ახლა მაპატიეთ, მაგრამ ყოველას ოჯახი ყავს, შვილები ყავს, აქ ჩვენ ვცდილობთ ყველა მწვრთნელს მაქსიმალურად სახელმწიფო თქვენ იცით როგორ გვეხმარება ნელ-ნელა ფეხზევდგებით მართალია ჩვენთან ჯერ თვითდაფინანსება მაგრამ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ ამიტომ ეს კითხვა თქვენ რა ძბძანეთ დიახ ვინც წავიდნენ რჩებიან ჯერჯერობით არავინ და არ დაბრუნებულა ალბათ არა ანაზღაურების გარდა ალბათ ენთუზიაზმიც იმიტომ რომ როდესაც პირობები არ არის სტრუქტურა უნდა შეიქმნას საციგურაოები რამოდენიმე ეხლა მე გავიგე დღეს რომ აი რიყეზე საციგურაო მოედანი გაკეთდა ეს კარგი ახალგაზრდობისთვის რიყეზე და რა სწორია ერთი საციგურაო მოედანი რომელიც საერთაშორისო სტანდარტებით მარტო ჯერჯერობით მარტო ბათუმში იყო და იმასაც პრობლემა აქვს ხა იცი თოვლიანობა იყო და ფუნიკულიორზე კეთდება ბატარა მოედანი და ესეთი ქუთაისში ზუგდიდში მთავრდება საერთაშორისო ხა სტანდარტული გაბერილი იქნება იქა ესეთი ლამაზი და ეს გეოგრაფია მაგრამ პროფესიონალიზმი დიდ მიღწევადი რას თქვენ ბძანეთ ამას უფრო რა თქმა უნდა ჭირდება უკვე მართლაც პროფესიონალი ხელმძღვანელები. რომ სამკუთხედი არის სპორტსმენი, მწვრთნელი და ხელმძღვანელი. თუ ეს სამკუთხედი კარგად ფუნქციონირებს, იქ ყველაფერი კარგად არის. თუ ერთი კუთხეც მოტყდა, იქ უკვე იწყება და ამიტომ ეს უკვე სპორტის თემაა. და მე გითხარით რომ სხვადასხვა ქვეყნებში ვარ, ნამუშევრები ბევრი. და ცოტათი ყველგან თავისი მენტალიტეტი არსებობს. ზნელია ის მეთოდიკა გადმოიტანოთ აქ და ამიტომ ამას ყველაფერს მშობლები დიდი ძალა, მაგრამ დიდი დამამგრებელი სამწუხაროდ დავათქვათ. იმიტომ რომ ზედმეტი ას თქვი ამბიცია ცხანდახან და ამიტომ ძართულია აი ამ წერვალზე ასვლა. მაგრამ კარგია, როცა გადმოიხედავ ზემოდან, ეს განვიგზასო დაინახავთ. და თუ უნდა დაუფასდეთ უნდა ყველას ეს, ყველას უნდა დაუფასდეთ და მე კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა ჩვენ ვემზადებით ახლა ყველა პატარა ბავშვებ ჯგუფებში თავისი საახალწლო პატარა ზეიმები აქვს ჩვენიც ორი წელი ცოტათი ochonda ესეთი პაუზა მაგრამ ამუშავდა და დიდი მადლობა თქვენ და კიდე ერთხელ იმიტომ რომ დიდი მადლობა თქვენ რომ მოხვედით და ჩვენც რა ვიცი მაყურებელს უნდა ურჩიოთ ალბათ რომ ბავშვებს ატარონ და რა ვიცი შეუძლიათ ისინი მომდა გარკვეულის ერთ-ერთი გზაც ჩვენი სტუმარი იყო ყინული საციგურაო სკოლის დირექტორი ბატონი ირაკლი ჯაფარიძე დიდი მადლობა კიდე ერთხელ უსურვოთ წარმატება და განვითარება ამ სპორტის სახეობას ასევე დიდი მადლობა ეს ისეთი სტარტი ქონდა ამ გაკენულ ტბაზე დღეში რომ შეუძლებელია ეს სპორტი უნდა განახლოთ მე ეგ სურათი თქვენი და დიდი მადლობა. და ჩვენ საახალწლო განწყობას ისევ შევინარჩუნებ და წინასაშობაო გამოფენაზე ვისაუბრებთ გაცემის შემდეგ ნაწილში დაკავშირებით. ოლეგ ტიმჩენკო.